საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალურ სასნობარო ლაბორატორიას რიჩარდ ლუგარის სახელი მიენიჭა. ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში ლუგართან ერთად მონაწილეობა საქართველოს პრეზიდენტმა და ამერიკის თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა მიიღეს. ლუგარის განცხადებით, მისთვის დიდი პატივია, რომ ლაბორატორიას მისი სახელი ეწოდა. მისივე თქმით, ქართველებთან მეგობრობა, თანადგომა და პარტნიორობა მისთვის ბევრს ნიშნავს სიტყვით. საზოგადოებას მიხეილ სააკაშვილმაც მიმართა და განაცხადა, რომ აღნიშნული ლაბორატორია ბევრ მეცნიერს გაზრდის. დღესვე ლუგარმა და ვებერმა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა ჩაუყარეს საფუძველი. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდემომავალში. ეს იმათ გასაგონათ მომავალს ვიცი ძახს, რომ რა განსხვავება ამერიკა რუსეთში? ძალიან დიდი განსხვავება. საქართველოს თავრობის თავი აქცენტი არის ახალ მაგალ ტექნოლოგიებზე. ჩვენ გვიზა ახალი სისტემების, ახალი ხალხის გასტა, ახალი რაღაცების შექმნა, ინოვაციების გადასვლა ტექნოლოგიური ინვესტიციების ვაკეთებთ. ჩემთვის ბევრს ნიშნავს მეგობრობა, თანამშრომლობა და პარტნიორობა ქართველებთან. მე მუშაობდი, რომ გაგვენეიტრალებინა ის მასობრივი მარაგი ქიმიური თუ ბიოლოგიური მასალებისა, რომელიც იყო ყოფილი საბჭოთა კავშირში მომარაგებული. ნანლუგარის პროგრამა ეს თანამშრომლობა და შართულობაა იმისთვის, რომ ერთობლივ მიზნებს მივაღწიოთ. ხელი შეუშალოს და ავიცილოს დაავადებები. ლუგარის ცენტრი წარმოადგენს მყარ კავშირს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. In the entire region. ეს ნამდვილად უნიკალური ცენტრი გახავთ, რომელიც თავისი ხასიათით რეგიონში პირველია. იგი ხელშეუწყობს განსხვავებულ ინფექციებზე მუშაობას, არსებული ვირუსების შესწავლას, ასევე უზრუნველყოფს საზოგადოებრივ და ცხოველთა ჯანდაცვას. მას აქვს პოტენციალი მოემსახუროს მთელ შავი ზღვის რეგიონს.